Tavisavat situația ძალიან რთულია, იმიტომ რომ ფუნდამენტალური პრობლემებია ეკონომიკაში, სამწუხაროდ მთავრობა ვერ ხსნის ამ პრობლემებს, ვერ იწყებს მათ გადაწყვეტას. Monetarული პოლიტიკა, ეროვნული ბანკისა და ეკონომიკური პოლიტიკა კოორდინირებული არ იყო, ბოლო პერიოდში დაჯდნენ და რაღაცაზე მოილაპარაკეს, თუმცა, კითხრათ სიმართლე, სიტუაცია, როცა იზოლებულია ეროვნული ბანკი ახლა რომ გაამკაცროს მონეტარული პოლიტიკა, შეიძლება იყოს გარდაუვალი, მაგრამ ეს არის მოკლევადიანი პოლიტიკა. Რაც ნიშნავს გამკაცრება? Გამკაცრება ნიშნავს იმას, რომ ეროვნული ბანკი ან გაზრდის რეფინანსირებას პროცენტს, ანუ იმ პროცენტს, რომლითაც იგი ფულს აძლევს კომერციულ ბანკებს და ისინი შემდეგ ასესხებენ, თუ ეროვნული ბანკი გაზრდის, თავისთავად ცხადია კომერციულ ბანკებს, მით უფრო დიდი სტიმული აქვთ გაზრდისაკენ, და კიდევ უფრო გაძვირდება ფული, გაძვირებულ ფულს ნაკლები მომხმარებელი იყავს, ან და ეროვნული ბანკი გაზრდის რეზერვების მაჩვენებელს კომერციული ბანკებისთვის, ანუ მიზანი არის რომ შეიზღუდოს ეკონომიკაში ფულის მიწოდება, რომ როგორმე ლარის სწრაფი ვარდნა იქნას შეჩერებული. Ცხადია, ისედაც მკვდარ ეკონომიკაში მოაკლო მას ფული ნიშნავს იმას, რომ უახლოესი წლის განმავლობაში ვერანაირი სამუშაო ადგილი, ვერანაირი ეკონომიკური ზრდა ვერ იქნება. Da, სწორედ ამაზე ლაპარაკობდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, რომ იქნებ მთავრობამ გადახედოს ფლიანში და პროდუქტის 2015 წლის საპროგნოზო მაჩვენებელს 5%. Ასეთ სიტუაციაში, როდესაც ლარმა განიცადა თითქმის ორი ტალღის ძალიან ძლიერი დევალვაცია, ბუნებრივია მოსახლეობის მოლოდინები, ბიზნესის მოლოდინები, ინფლაციური მოლოდინები, ასე ვთქვათ, საკმაოდ მაღალია. Ხომ ეს დაეტყო კიდეც ფასებს? Თავისთავად დევალვაცია ავტომატურად არ იწვევს ინფლაციას, მაგრამ თუ დევალვირების პროცესში ეკონომიკა აქტიურია და შესაბამისად ეკონომიკური აქტივობა არის მაღალი, ამასთანავე იმპორტიზე ჩამოკიდებული ქვეყანა და შესაბამისად სავალუტო ნაკადები მეტნაკლებად სტაბილურია, მაშინ დევალვაცია არ ხდება ინფლაციის მოდით პარალელურად, თუმცა ესენი ძალიან მონათესავე მოვლენები არიან. დღევანდელ სიტუაციაში, როცა სრული გაურკვევლობა, ბუნებრივია იმპორტიორები, რომლებიც დომინირებულ ძალას წარმოადგენენ ქვეყანაში, იმის გამო რომ ლარის სწრაფვარდნას განიცდი და ფასების დაუწყეს გაზრდა და აქ ძნელია კერძო სუბიექტს უკარნახო, რატომ ზრდი ფასებსო, იმიტომ ზრდის, რომ არასტაბილურ გარემოშია, ნაკლები გონიურული რეგულაციებია, მოდით ასე ვთქვათ, ეს რომ იყოს ცივილიზებული რეგულირებული ბაზარი, მაშინ ჩვენ სხვა სიტუაცია გვექნება. კონკურენციის მხრივ ქვეყანაში კატასტროფული მდგომარეობა პრაქტიკულად არ არის. Ასეთ ვითარებაში, რა თქმა უნდა, მოლოდინები მაღალია. დიახ, მოსახლეობა სწორად ეშინია, რომ ესე იგი ფასების კიდევ უფრო ზრდა არ მოხდეს. Ამიტომ მთავრობის და ეროვნული ბანკის ერთობლივი მუშაობა უბრალოდ გარდაუვალია. Ხაზს უსვამ, იმიტომ რომ მაკროეკონომიკური პოლიტიკა არის ერთიანი პოლიტიკა. Макроэкономикур политикаში მთავრობას მიყავს აბიუჯეტო, საგადასახადო და ასე შემდეგ ბიუჯეტჩორისი პოლიტიკები, მაგრამ იმისთვის რომ ფულთან არ კონდეს შეხება და ფულის ტრიალი რომ იტყვიან არ გამოიყენოს და ინტერესთა კონფლიქტი არ მოხდეს, გატანილია მონეტარული პოლიტიკა ეროვნული ბანკის უფლებებში და სწორედ ის ახორციელებს ის რომ მთავრობა მართლაც ვერ ერევა. Მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მაკროეკონომიკა უნდა იყოს დახეთქილი, ცალცალკე და ყველა თავისას რომ იტყვიან ატარებდეს. Ეს არ ხდება არსად და ჩვენთან ხდებოდა ეს და შედეგი ვხედავთ სავალალოა. Მთავარი პრობლემა მაინც რჩება ეკონომიკის მდგომარეობა. Ფული როგორც არ არის, ისევ არ არის. Ეხლა გაჩნდა პრობლემა სავალუტო შემოდინებებისა. Როგორ შეიძლება ქვეყანაში, რომელიც არის მთლიანად იმპორტზე ჩამოკიდებული, ექსპორტის, ანუ ვალუტის მთავარი წყაროს ქვეყნისთვის 19.2% მანქანების ექსპორტი წარმოადგენდეს, ანუ ფაქტობრივად რეექსპორტი, სხვისი მანქანა მოყავს, ატარებ აქ, რაღაცას მიურემონტებ თუ რაც იქნება და ყიდი მათ. Მეორე ადგილზეა თხილი 9%.
Mesame adgilzia 7.5% naturaluri hvinoebi. Ai 21 saukune da aseti struktura ekonomikisa. Gatvla imaze ro shen tkhilit da hvinit 21 saukuneshi raime stabilurobas miagtsev, aris sruli katastrofuli mdgomareoba. Ra chekhoba turistebs, romelzets zalyan didi imedia. Ekhla rodotsats Evropashi krizisia. Ashkara 2-3 tseli aseti ikneba rtuli mdgomareoba. Rusetchi randgomareoba kargat vitset, Ukrainashi randgomareoba kargat vitset. Turkhetchi esets ganvitarebat kveqnebs musqviles ganvitarebat kveqnebs emukreba da ik politikuri ekonomikuri problemebi gadajaqulia ertmetan. Aset situatsiashi nakadi rom ar ikneba zalyan didi turistebisa tavistava tskhadia. Tanats kveqnis tsavalto shemotsavali shen ar sheileba dakidu turizze, ar sheizleba. Berdznebis magaliti geuvneba super turistuli fantasticuri sa turistului resursi gaciă, amocita catastrofiste în așe samas ormuzdat miliard euro de a să vali, căcanați romlis gamsturebeli și ubralot dre sarari. Cenți memgoni va pire tam gzeți seiarți. Ciuda ta Isaheba. Modit da acvedit situația asta. Monetarul politic este cam ca treba. Economicul e activ obis dau finanseblova. Imi zgamorom pulismico deba și izgudeba. Samușau adgilebis arșekmna, anușe musaulebis argazrda. Garet ruseci problemebi. Roca asiata sobit ce ni taname mamule, acât a visogiahit să vreb să uriți hauda pulta, este să-l zaci miliard, oras milionam de adioda, să-l izganolui. Moi clebs da hlovit oțios da huti procentit. Camu kithet magaziebi, prunma moi clos așinlat. Imitorum tanhebi arariți. Pasebis i se zărda romelița aris, თავისთავად კიდევ უფრო მძიმე დაწვება ის მცირე გაზრდაც კი მძიმეა. Ეხლა საუბარი დაიწყეს ძალიან საშიშ თემაზე, მე მქონდა ამაზე ძალიან ცუდი რეაქცია, რომ გაზის გაძვირება შეიძლება მოხდეს. Ამაზე ცუდს ვერაფერს ვერ გააკეთებს. Თანაც ბიზნესისთვის ახლა სოციალურ გაზს გასაგები არავინ არ მოკიდებს ამ ეტაპზე, მე მგონი ხელთ, მაგრამ ბიზნესისთვის გაზის tarifis gazda nishnavs udidesi dartma mcire da sashualo biznesistvis. Igive mtshobelebistvis, igive sva biznesistvis, romelits gazs iqenebs da tu am gzit mtavroba tsava, mashin is kidev ertnabits gadadgams, rom gavlenis jgupebis interesebis parglebshi imokmedebs da klav khels sheuqobs fasebis zrdas. Ganzkhadebebi imis taobadze rom gazis tarifi zrda ar gamoiqvels puris fasis zrdas an da sva produktebis zrdas, sadats energetikuli mdgeneli tvitghirebulebashi sakmaod magali aris araseriozuli da magalchinosnebs martev aseti araseriozuli ganzkhadebebi ar gaaketon. Თავისთავად ბოლო განცხადება ბატონი ქადაგიძისა სწორია, იმიტომ რომ გამკაცრების ერთადერთი მიზანია ლარის სწრაფი ვარდნის შეჩერება. Მაგრამ კიდევ ვამბობ, ეს გრძელვადიან პერსპექტივაში ვერ იქნება ნაყოფიერი, რადგან ეკონომიკა სჭირდება იმპულსები, ეკონომიკა სჭირდება განვითარება. Როცა მე ვაკრიტიკებ ბატონ ქადაგიძეს, პიროვნულად არაფერი არ მაქვს მას, ან უბრალოდ პოლიტიკები არ იყოს სწორი, ამიტომ დღევანდელ სიტუაციაში ეროვნული ბანკის და მთავრობაც თანაბრად არიან დამნაშავენი, რადგან მე არ მომწონს ის, როდესაც ერთმანეთის კრიტიკა მიმდინარეობს, ეს სახელმწიფო ინსტიტუტებია, მათ ერთიანი და დავალება აქვთ საზოგადოებიდან ქვეყანა უნდა განვითარდეს და თუ კი ერთმანეთი არ მოსწონ, კეთილი ინებონ სამზარეულოში გაარჩიონ ეს საკითხები. პოლიტიკაზე არ უნდა აისახოს, სამწუხაროდ აისახებოდა და ჩემი კრიტიკაც აქედან გამომდინარეობდა, ასე რომ გარდაუვალი იყო ამის გაჩერება, იმიტომ რომ ტალღა ძალიან დიდი იყო ვარდნისა. ერთადერთი გზა, რომელიც ეროვნული ბანკის ინსტრუმენტებით შეიძლება და ის არის, რაც ბატონმა ქადაგიძემ თქვა, მაგრამ კიდევ ვამბობ, ეროვნული ბანკის მცდელობები იქნება აბსოლუტურად უნაყოფო, თუ მთავრობის პოლიტიკა არ შეეშველა მას და არ მოხდა განვითარება იმპორტჩამნაცვლებელი კონკურენტუნარიანი წარმოებისა, თუ ფული არ წავიდა
ușualot producții țarmoi baze da momsa xureu baze. Record că puli speculația ze midis, dar midis. Pirda pir, economica și oltuit probleme bic neba. Me ar momțon si si tro, ramden mecnobil ma adamian marom lepsa cadre diditanam de ube bie ca o țina heli supleba și da tu gneba optimistin. Politicuri angajire bismiznit, gagetez ganscha de bebi titkos daikța, cueca nașim dgomare uba profesiuli, tu alța zrisit. Israel ჩვენ გჭირს არის პოლიტიკის დეფიციტის შედეგი და რა იმის გამო რომ ჩვენ ვართ კატასტროფულ სიტუაციაში ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ ამიტომ მე მოუწოდებ ყველას თუ ვინმეს მომავალი არჩევნებისთვის რომელიმე სიაში უნდა მოხვედრა კეთილინებონ განაცხადონ რომ არიან პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერები და მაშინ მათი საუბარი არ იქნება აღქმული პროფესიულად, ეს იქნება აღქმული როგორც პოლიტიკ, ეს მათი კონსტიტუციური უფლება არავინ არ ართმევს, მაგრამ როდესაც ჩვენ ვაფასებთ როგორც დამოუკიდებელი პიროვნებების სიტუაციას, აქ ჩვენ გმართებს პოლიტიკური რომ იტყვიან ანგაჟირებულობიდან დისტანცია, ჩვენ გმართებს ელემენტარული პასუხისგებლობა და პროფესიული წესიერება. Მე არ მომწონს, როდესაც პროფესიული თემები პოლიტიკური ან შეწონილობის კუთხით განიხილება და ეს ცუდია ქვეყნისთვის. Ჩვენ ვართ საკმაოდ სერიოზულ კრიზისში, კარგად ხანია. Ეს არა მარტო ეკონომიკური ან ფინანსური კრიზისი, არამედ ეს არის სისტემური კრიზისი. Სახელმწიფოში ინსტიტუტები არ ფუნქციონირებენ, სახელმწიფოში მართვის სისტემა არის გაუგებარი აბსოლუტურად და ამან გამოიწვია ის, რომ ორი წლის განმავლობაში არ იქნა მიღებული ეფექტური გადაწყვეტილებები, არ იქნა გაგრძელებული სერიოზული მიმართულებებით, რეფორმები ინსტიტუციონალური მიმართულებით, ეკონომიკური პოლიტიკა შეცვლილებების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. Შედეგი სახეზეა. Ეხლა ცუდი ის არის, რომ ყველა ეს პროგნოზი სერიოზული ანალიზის საფუძველზე თვეებით ადრე მე თქვენთან ერთად გავაკეთე რამდენიმე პრესკონფერენცია თქვენი თხოვნით და ყველაფერი რაც მასში ვისაუბრეთ აღდგა. Დაყრუებული მთავრობა ყოველთვის არის საშიში მთავრობა. დაყრუებული ეროვნული ბანკი ყოველთვის არის საშიში, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ჩვენ მივდივართ იმ მდგომარეობამდე, რამ მდგომარეობამდე დღეს მივედით. Როდესაც კრიტიკის აღქმის უნარი ეკარგება სახელმწიფო ინსტიტუტებს, ის ყოველთვის დიდი პრობლემების წინაშე აღმოდგება. Unde da gaintereosos, ertchel maintru, ikitho ratom, har ase skeptikurat ganzqobili. Machin me erti saatis ganmalobashi zalyan detalurat argumentirovulat chamouqalibebdi mat, tu ra problemebia realura da rogor sheileba gadaqves. Ar tsqvet am problemebs ase rogor tsgeubnebian, mashin gadaqvite uketesat. Შედეგი არ არის, ესე იგი არაფერს არ აკეთებ და ვერ წვეთან და რასაც აკეთებ არ შეესაბამება იმას, რაც ჭირდება შექმნილ სიტუაციას. Ლოგიკა ასეთია, სხვანაირი ლოგიკა არ იქნება.